Sagrebu dos tonos, tu estrebit. Are gena. Chef torto torto. Ars ko nestrebit sagrebu dos tonos. Ars ko. Nu vor avea estrebit, estrebit nu. Iar greșit e că caparatoris. Avem înainte de a face. Endobit sagrebu dos. E, aba. E, gata, șarau, mi cai, nu fie. Aba, vizu, nu avem dodat. Aga revenda, ce ați îndobit. Ამერიკა, მაგრამ გაშინი. თქვენ ესრებით საგრებულოს თემებს? Აბა, აბა. აბა. ძე ენდობით საგრებულოს. რა არის რა? გამი, გინდა ეს თარი გინდა ეს შეხვალ გეშლო. ჩვენ მინდა გვიჯეროს. ჩვენ გვერი ანგრევა ტელევიზორს ყველაფერს ახლი არა სამთავროები იგენი, ეგერ ყველაფერ. იგენ ძალები რა უსმოს. ჩვენ ვინ მოგვისმოს? საგრებულოს თემას წევრი არა ვარ და როგორ დავესწრები? ეს მიერ მოქალაქე შეუძლია და ესრებს. არ ვიცი ეს ახალი ამბავი ეხლა გამ. რა ვიცი ვენდობ. ე ამთავრობას როგორ არ ვენდობ. ჯერ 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 რო. ხალე შევია ვაკოფიკაციას ვერ მევიარე რა ისე. ელიო ხე. ხე. ვენდობი საგრებულოს. რატომ არ ეს რა არის მე. სიმართლე უნდა თქვა ხალხს. არა კაცო და მე თენდა აი შეგულება საერთოდ მე იმას უძავე წყლის გამოყვანა მინდოდა სოფელში და არ იქნა წყლის გამოყვანა ვა მე არაფერს აღარ იმოხვედი ასე ფიო დაჩი განჩი მე არაფერს აღარ იმოხვედი რატომ უნდა გაჩი? გაჩ რა და ახლა მარაც არ მოიყვიროს, დაგეთება რა მე? მე რა ყველა მაგას ვამოთ ახალ სინი ვიდო. არაფერს აღარ. ნუ გძლებს ენაშე. არაფერს აღარ მოხვედი. ყველა ყველა ფესო ხელს ადებენ და აა ყველა ყველა ფეს მალა. აა სიმათლე გეიგო, მე გულის წყდება. რა მე გვიტვი და ვიღვირე შენ არა მომის, არა მომს მარტო მე გამოდიო ფლა. ყველა მონაწილე არა მომს და არ შეიძლება. მოისწო სოფელში მოისწო. აბარა. უნდა ისია ყველა ფერი. ენდობით ბატონო საგრებულოს. აღარა ჩავაბენდები ახლა. აა. აა. რა თქმა უნდა არა მაქვს საშუალება და ენდობი სიგნალებზე ხარ. ნაწილობრივ ენდობი, ნაწილობრივ არა. გიან ჩამენარი. საქმეს ვერნაგი. იგიანა ამრლაული დამგებელფერი ცნობას. არ გიშვებში. რა სიცნობიო ამოვა დეპუტატი არიო ევირჩიერთო, ესე ვიჩიოს, ევირჩიერთა დეიკარგება თავას, ამინის მოწოგეი. თავარი რომელს გამზერდია სასადეფარებამ ის კაცმარი. იმის მერე ფებს აღარ დაარგავს სოფელში. თამასა დასება უფლება ყველა მოქალაქეს კი არა ყველასაც ყველა მოქალაქეს არც ის რომ საკრებულოს ხდომა არც გამიგია ხა ინფორმაცია ხო ინფორმირებული ხო უნდა ვიყოს აი მომძანდი თუ მე გაინტერესებს და აი ეს არის თამას ხონა ხონეს ინფორმაცია ვის ესმის რაცონები იყოს ჩვენ რომ ჩვენ მაინც ვერ გავიგებდება ისევე ვენდობით და მიყვებით დინება. საკრებულოს თომას სადგურის ხო დროზე სოფელში მე ცხოვრობ სოფელში და თუმცა სოფელში მოდიან და ატარებენ ხალხში გამოდი თქვა თუ სამბობენ შემთხვევაში კი ვეცრები. სოფლის კრებით. ახლა როცა საკრებულო ამროლა უშტარდებ მაგი არც ინფორმაცია მაქვს და არც დავსრები რა ასწრებს. რა ვიცი ხმე ჩემშვილს არ ვერდობი ბოლომდე და დაგინდოდა რომ ეხარი საერთოდ უმადური ადამიანი არა ვარ არავის მიმართ და ეს კაის დაგეთეთ მე და ტელეფონზე ყავდავ ხანა არა არა ხალხისთვის არ არის არც ქალაქში ყველა თავისთვის არა ხალხის გაჭირება
Ara. Да, индовица гребулос. Так, маунда. Сакрэнблос, кто, мэр? Алис,
Vendovi, rad var vendovi. Nade dobije nigen, rakuja, nacionale.